Sajdjelak Srulebis Departamentis Movaleobis Shemsuleblat Gogi Gakharia Tainishna. Departamentis Tavshdomaris Dimitri Tarbaiselis Tanamdebobidan Asulis Shemdek Mis Movaleobas Pirveli Moadgile Simon Machaidze Asrulebda. Ჯერჯერობით არანაირი გადაწყვეტილება ამაზე არ არის მიღებული, ცვლილება განაპირობა იმან, რომ პირველ მიმოადგილებ რო თვითონ მოისურვა, რომ არ ყოფილიყო იმ თანამდებობაზე. კანდიდატი ყავს? ჯერჯერობით არა, ამაზე კონსულტაციებს უახლოეს პერიოდში პრემიერთან ერთად გავაკეთებ. მე როგორც ვიცი, ის მხოლოდ მოვალეობის შემსრულებელია და თავმჯდომარე დეპარტამენტის ჯერ დანიშნულა. გოგი გახარია ერთ-ერთი მათგანია, რომელმაც 2013 წლის დეკემბერში მაღალი პრემია მიიღო. ნაციონალურ მოძრაობაში მიიჩნევენ, რომ დიმიტრი დარბაისელის სისტემას გარეთან გააკონტროლებს. პირველ რიგში ეს იყო კაფიო სიგნალი ამ სისტემის და ალბათ ზოგადად სახელმწიფო სისტემაში მომუშავე ადამიანებისთვის, რომ მათ ყოველთვის დაუფასდებათ იმ დონის დანაშაულებრივი დავალების შესრულება, როგორც იყო ვანო მერაბიშვილის საგნიდან გაყვანა. ამის შემდეგ, ესეთ დავალების შესრულების შემდეგ მათ არანაირ საფრთხე არ დაემუქრებათ. Sajdjel Akhsrulebis Departamentis Tavshdomare Dimitri Tarbaiseli Tanamdebobidan ერთი კვირის წინ გადადგა. Მის გადადგომას წინ უძღოდა ნაციონალური მოძრაობის მიერ ინფორმაციის გავრცელება Sajdjel Akhsrulebis Departamentში 2013 წლის დეკემბერში გაცემული პრემიების შესახებ. ნაციონალურ მოძრაობაში განაცხადეს, რომ პრემიებით ვანო მერაბიშვილის ციხიდან გაყვანისთვის სადის თანამშრომლების 2 მილი იყიდეს.